მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. სამუშაო ჯგუფის ფორმატში მართლმსაჯულების რეფორმის მეოთხე ტალღაზე მსჯელობა გრძელდება, რასაც ხადებენ დისკუსიის მონაწილეები. ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით საოკუპაციო რეჟიმმა სოფელ ნიქოზის 2 მკვიდრი დააკავა. ჩრდილოეთ კორეის ლიდერი კიმ ჩენ ინი რუსეთში საკუთარი მატარებლით ჩავიდა. მეორე დღეა ბორჯომში მართლმსაჯულების რეფორმის მეოთხე ტალღაზე მსჯელობენ სამუშაო ჯგუფის ფორმატში მონაწილეობს პარლამენტის თავმჯდომარე, მმართველი გუნდის სხვა წევრები, ოპოზიცია, მესამე სექტორი და სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები. დისკუსიის შედეგად მომზადდება კანონ-პროექტები. მსჯელობა მიმდინარეობს ძირითადად 4 მიმართულებაზე. დეტალებს უკვე ნათია სოღულაშვილისაგან მოვისმენთ, ჩემი კოლეგა ბორჯომიდან გვიერთდება. მართლმსაჯულების რეფორმის მეოთხე ტალღა მოიცავს 4 მიმართულებას: სასამართლოს გადატვირთულობას, იუსტიციის უმაღლესი საბჭოსა და სკოლის რეფორმას და ასევე დისციპლინურ წარმოებას. როგორც მხარეები აცხადებენ, დისციპლინურ წარმოებაზე კანონპროექტი თითქმის უკვე შემუშავებულია და გუშინ მთელი დღის განმავლობაში სწორედ ამ მიმართულებით საუბრობდნენ. ამ წუთებში კი მსჯელობენ საბჭოსა და სასამართლოს რეფორმაზე. კონკრეტული წინადადებები აქვს მესამე სექტორს, მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციები მიიჩნევენ, რომ დამოუკიდებელი ინსპექტორის დამოუკიდებლობა კიდევ უფრო უნდა გაძლიერდეს. დღეს რაიონულ საქალაქო და სააპელაციო სასამართლოებში თავმჯდომარეებს რეალურად უნიშნავთ იუსტიციის უმაღლესი საბჭო, ისინი უფრო დირექტორებს გვანან, ვიდრე არჩეულ თავმჯდომარეებს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ თავად მოსამართლეებს მიეცეთ თავმჯდომარის არჩევის უფლებამოსილება. ასევე ჩვენთვის მნიშვნელოვანია გაიწეროს საბჭოს კომპეტენციები და პროცედურები უკეთესად კანონში და ისეთ ხარვეზებს რო არ ვაწყდებოდეთ ყოველდღიურ ცხოვრებაში, როგორც არის მაგალითად მოსამართლეებთან გასაუბრების დახურული პროცესი, რაც არაერთხელ გამხდარა სადაო, როგორც არის მაგალითად ვადები, გადაწყვეტილების მიღების საკითხის განხილვის პროცედურები და ესე შემდგომ. დღეს შევთანხმდებით იუსტიციის უმაღლესი სკოლისა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოში გასატარებელი ღონისძიების შესახებ, როდის მოვახდენთ პროექტების დაინიცირებას, თუმცა ძალიან მალე შესაძლოა ერთობლივად დავაინიციოთ ყველა ეს პროექტი. დღეს შევაჯერებთ ყველა პოზიციას და ჩვენ ამ სესიაზე მოვახდენთ ყველა ამ პროექტის დაინიცირებას, რომ მაქსიმალურად სწრაფად მოვახდინოთ იმ ნაბიჯების გადადგმა, რომელიც აუცილებელია სასამართლოს გადატვირთულობის მოსახსნელად. აქვს 2 დღიანი შეხვედრა, რომელზეც ვიხილავთ დისციპლინური სამართალწარმოების შესახებ კანონ-პროექტს, რომელიც ვფიქრობ, რომ უკვე სრულყოფილად არის მომზადებული და ძალიან მალე კანონის სახეს მიიღებს. ასევე დღეს გავაგრძელებთ მსჯელობას იუსტიციის უმაღლესი სკოლის და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მარეგლამენტირებელი ნორმების რეფორმაზე და ასევე ვიმსჯელებთ სასამართლოს გადატვირთულობის შესახებ. როგორც გუშინ პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა, სამუშაო ჯგუფის ფორმატში გაიმართება კიდევ ერთი შეხვედრა, ამის შემდეგ კი შემუშავდება კონკრეტული კანონპროექტები, შესაბამისად სამომავლოდ მოხდება მათი ინიცირება. გეგმის მიხედვით მართლმსაჯულების რეფორმა ივნისის ბოლომდე უნდა დასრულდეს. მადლობა ნათია სოღულაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს სასამართლო სისტემის განვითარებას. ამის შესახებ როს უილსონმა განაცხადა, თუმცა საქართველოში ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი აცხადებს, რომ ცოტა არ იყოს გულდაწყვეტილია, რადგან არ მოხდა ადეკვატურად და სრულად იმ რეკომენდაციების გათვალისწინება, რაც ევროკავშირმა, ევროსაბჭომ, ეუთომ და ვენეციის კომისიამ გასცა. ამ თემაზე კომენტარი გააკეთა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ. ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს სასამართლო სისტემის განვითარებას. ჩვენთვის ეს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და პრიორიტეტს ვანიჭებთ საქართველოში, რადგან ეს უზრუნველყოფს მოსახლეობის ნდობას დემოკრატიული ინსტიტუტების მიმართ. მოგეხსენებათ, ბოლო რაც მიღებული იქნა კანონმდებლობა ამასთან დაკავშირებით, ცოტა არ იყოს გულდაწყვეტილები ვართ, იმიტომ რომ არ მოხდა ადეკვატურად და სრულად იმ რეკომენდაციების გათვალისწინება, რაც ევროკავშირმა, ევროსაბჭომ,
ვენეციის კომისიამ ასევე ეუთომ გასცა ამ მიმართულებით. ვიმედოვნებთ ამ საკითხებს მომავალში მიაქცევენ ყურადღებას. აუცილებელია პროცესი წარიმართოს გამჭვირვალედ, ნომინაციის პროცესი. შესაბამისად პარლამენტმა შეასრულოს თავისი კრიტიკული როლი ამ პროცესში და შესაბამისად უზენაეს სასამართლოში იყვნენ ის მოსამართლეები, ვისაც ექნებათ საჯარო და მაღალი ნდობა. ჩვენ გვაქვს საერთო მიზანი არის უზენაეს სასამართლოში კეთილსინდისიერი და კომპეტენტური მოსამართლეების შერჩევა და არჩევა და ამას უზრუნველყოფს სათანადოდ ის კანონპროექტი, რომელიც ჩვენ მივიღეთ მეორე მოსმენით, არის კიდევ ერთხელ გაიმეორებ უპრეცედენტოდ ღია და გამჭვირვალე პროცედურა დადგენილი და ეს პროცედურა საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს შედეგს და ამ შედეგს ყველა იხილავს ზაფხულში სავარაუდოდ, როდესაც უკვე ახალი კანონი მოგცემს ჩვენ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების არჩევის შესაძლებლობას. თავარი არის შედეგი, თავარი არის გამართულად ფუნქციონირებადი უზენაესი სასამართლო და ეს მიზანი აუცილებლად იქნება მიღწეული. და ამის გარანტია არის, რა თქმა უნდა, პარლამენტი, რომელიც შესაბამის მოსამართლეებს აირჩევს უზენაეს სასამართლოში. მორიგი გადაცემის ფაქტი საოკუპაციო ხაზთან ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით ნიკოზის 2 მკვიდრი 39 წლის თამაზ მჭედლიძე და 26 წლის გაბრიელ მელანაშვილი დააკავეს. ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ადასტურებს. ქრონიკის ცნობით ისინი სასაფლაოსთან მიდიოდნენ, რა დროსაც ოკუპანტებმა აიყვანეს. ორივე მათგანი ცხინვალში წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. მელანაშვილების ოჯახი სოციალურად დაუცველია და როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ, ჯარიმის გადახდის საშუალება არ აქვთ. სუსში განმარტავენ, რომ მომხდართან დაკავშირებით ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. ჩემი შვილია დილით გავიდა სახლიდან და გავიგე მე რომ ცხინვალში წავიდნენ. ორნი იყვნენ ერთად. დილით გასულ საღამოზე არ მოსულა სახლში და არ ვიცი არაფერი მეტი რატო წავიდა, რისთვის წავიდა, რა უნდა და არ ვიცი. ნასვამები ყოფილან. ორივე. ისი ახლოს საერთოდ ახლოს ცხოვრობთ. პირველსადი მაღაზიასთან ორი ადამიანი, ორი ბიჭი ერთად ასვამდნენ. და მე ჩემმა ბიჭმა მითხრა, რომ ოსემა დაიჭიროს, რომ გაბოვიო. აი იგი მითხრეს, მეტი არაფერი არ ვიცი. გადაკვეთა თვითონვე გადავიდა ჩემი და ის ბიჭი. ვითომ სასაფლაო უნდა გეესუფთავებინა დედა ჩემისა და გეეპარნენ იმათ. სპეცნაზს ორივენი. სამხედრო სწავლება დაიწყო ოკუპირებულ აფხაზეთში, წვრთნაში 3000 ჯარისკაცი მონაწილეობს. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით მათ შორის არიან აფხაზის სამხედროებიც. სწავლებაში ჩართულია ავიაცია და ფლოტი. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს განცხადებით, სამხედროები ორ ნაწილად არიან გაყოფილი და ერთმანეთს დაუპირისპირდებიან. მანევრები ოკუპირებული აფხაზეთის მთიან რეგიონებში 1 კვირის განმავლობაში გაგრძელდება. სოფლიო მასშტაბის გლობალური დაპირისპირება მიმდინარეობს, სადაც საქართველო და კავკასიის რეგიონი არის ერთ-ერთი სერიოზული სეგმენტი ასეთ ვითარებაში. სახელმწიფოს პოლიტიკა კიდევ ერთხელ შეგვახსენებს თავს როგორც სტაბილურობისკენ ორიენტირებულს. მე არ მგონია, რომ ეს მარტო ჩვენი შეფასება იყოს, საერთაშორისო თანამეგობრობა ასეთ პოლიტიკას უჭერს მხარს, სადაც რუსეთთან საუბარსაც აქვს გარკვეულ ფორმატში, შევიწროებულ ფორმატში ადგილი და ასევე ინტენსიურ სვლას დასავლეთის ინტეგრაციის გეზით. ასე რომ პოზიცია ჩვენი სახელმწიფოს პოზიცია უნდა იყოს უცვლელი. პანკიში, სოფელ ძიბახევში, ტერიტორია, სადაც 21 აპრილს მოსახლეობასა და სამართალდამცველებს შორის დაპირისპირება მოხდა, ამ დრომდე ლენტით არის შემოსაზღვრული. ადგილზე ორ ჯგუფად რჩება დაცვის პოლიციის 50-მდე თანამშრომელი, გრძელდება საპოლიციო კონტროლი. ადგილობრივები ვითარების გასაანალიზებლად და სამოქმედო გეგმის შესამუშავებლად დღეს ხეობაში ისევ შეიკრიბებიან. დეტალებზე უკვე ჩემი კოლეგა კახა კუპატაძე ისაუბრებს ადგილიდან. კახა, საინტერესოა რა განცხადებები კეთდება დღეს. თამთა შეიძლება ითქვას, რომ პანკისის ხეობა ცხოვრების ჩვეულ რიტმს უბრუნდება და აქ მშვიდობაა, რაც შეეხება იმ ტერიტორიას, სადაც 21 აპრილს მოსახლეობასა და სამართალდამცველებს შორის დაპირისპირება მოხდა. ამ დრომდე ყვითელი ლენტით არის შემოსაზღვრული. ადგილზე რჩება დაცვის პოლიციის 50-მდე თანამშრომელი, ისინი ორ ჯგუფად არიან განაწილებული და გრძელდება პოლიციური კონტროლი. ასევე რაც შეეხება ადგილობრივებს, მათ კომენტარები ცოტა ხნის წინ ჩაწერა ქრონიკამ, განაცხადეს, რომ დღეს დაგეგმილია
14 საათზე შეხვედრა, სადაც კიდევ ერთხელ გაანალიზებენ 21 აპრილს დაპირისპირებას და შესაბამისად შეიმუშავებენ უკვე სამოქმედო გეგმას და სწორედ ამის შემდეგ გაკეთდება უკვე ადგილობრივების მხრიდან თუ რა გეგმით იმოქმედებენ ისინი სამომავლოდ. მოსახლეობა ფიქრობს, რომ შესაძლებელია დაკავებები დაიწყოს. ისინი ამბობენ, რომ არ არის გამორიცხული დღეს მოხდეს მოსახლეობის ნაწილის გამოკითხვაზე გადაყვანა და შემდეგ დაკავება, რის შემდეგაც ისინი როგორც ამბობენ მშვიდობიანი პროტესტს მიმართავენ. გარდა ამისა, მოსახლეობა კიდევ ერთხელ მზად არის ხელისუფლებასთან დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან და გაიმართოს ფართო დისკუსია ხადური ხესთან დაკავშირებით, უნდა მოხდეს თუ არა მშენებლობა და ისინი არგუმენტალურად უკვე ხელისუფლებას ამ მოლაპარაკების დროს ეტყვიან. რაც შეეხება დაკავებებს, როგორც ისინი ამბობენ, უნდა აღინიშნოს, რომ ამ დრომდე პანკისის ხეობაში 21 აპრილს განვითარებული მოვლენების დროს არც ერთი ადგილობრივი გამოკითხვაზე გადაყვანილი არ არის. დღეს 2 საათზე გაიმართება შეხვედრა, სადაც ადგილობრივები კიდევ ერთხელ შეიკრიბებიან და განიხილავენ მომხდარს და გაანალიზებენ კიდევ ერთხელ და ისაუბრებენ თავიანთ სამოქმედო გეგმაზე თუ როგორ მოიქცნენ. დაკავებების მოლოდინი რა თქმა უნდა არის, მას შემდეგ რაც მინისტრმაც განაცხადებთ ამის შესახებ და დაკავებები თუ იქნება, ამაზეც რა თქმა უნდა იქნება რეაქცია. პანკისელებისგან განსხვავებით უნდა აღინიშნოს, რომ ამ დაპირისპირებიდან მეორე დღეს ის პოლიციელები, რომლებიც დაშავდნენ, საუბარია 38 პოლიციელზე, თელავის რეფერალური საავადმყოფოდან პირდაპირ გამოკითხვაზე კახეთის სამხარეო დეპარტამენტში გადაიყვანეს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს მოსახლეობის შეხვედრა პანკისის ხეობის სოფელ დუისში 2 საათზე არის ჩანიშნული. მადლობა, კახა კუპატაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პრობლემის დიალოგის და თანხმობის გზით გადაჭრაზე საუბრობს ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი, როგორც პანკისის ხეობაში განვითარებული მოვლენების კომენტირებისას. როს უილსონმა განაცხადა საელჩოს ჯერა, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს მაღალი ხარისხის ნდობა რეგიონში უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. ჩვენ ვაკვირდებოდით განვითარებულ მოვლენებს. უნდა აღინიშნოს, რომ რთული სიტუაცია იყო და იყო გარკვეული პრობლემები. რა თქმა უნდა, ამ რეგიონს ესაჭიროება განვითარება, ამისთვის მნიშვნელოვანია ენერგორესურსების განვითარება და შესაბამისად, როგორც კერძო სექტორს, ასევე მთავრობას აქვს პასუხისმგებლობა, რომ სიტუაცია მოაგვაროს. მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული პრობლემები გადაიჭრას დიალოგისა და თანხმობის საფუძველზე. ვჯერა, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს მაღალი ხარისხის სანდოობა, რომ უზრუნველყოს უსაფრთხოება ამ რეგიონში. ამ წუთებში დედაქალაქის მთავრობა იკრიბება, თუმცა სხდომის დაწყებამდე განცხადებას აკეთებს თბილისის მერი. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვrთავთ კახა კალაძეს. აუხსნა და გავაკეთო განმარტებები, ამას პოლიტიკოსებისთვის არ ვაკეთებ, ამას ვაკეთებ დედაქალაქის მოსახლეობისთვის და ქვეყნის მოსახლეობისთვის, რომ ადამიანებს ჰქონდეთ სრული ინფორმაცია და იცოდნენ სიმართლე. ეს არის ძალიან დიდი ტყუილი და არ შეეფერება სიმართლეს. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ მე ადრეც მაქვს ამაზე განმარტებები გაკეთებული, კიდევ წამოიწია ხელმეორედ ეს თემა და ამიტომ ვალდებული ვარ და ჩავთვალე საჭიროდ, რომ დღეს განმარტებები გამიკეთებინა ამასთან დაკავშირებით და რეალურად რა მოხდა, ეხლა მოგიყვებით იმ სამართლებრივ გარემოებებზე, რომლის საფუძველზეც ამ ტყუილს ქმნიან. ეს არის, ესე იგი, საჯარო სამსახურის რეფორმა, რომელიც განხორციელდა 2017 წელს და ძალაში შევიდა 2018 წლის 1 იანვრიდან, რომლითაც ყველაფერს დაერქვა თავისი სახელი. ესე იგი, როგორ იყო? ადამიანებს ჰქონდათ ხელფასი, რაც არის თანამდებობრივი სარგო, პლუს იღებდნენ დანამატს და პლუს იყო კიდე პრემიები. ეს იყო წლების განმავლობაში, ეს მავნე პრაქტიკა, წლების განმავლობაში და კანონი, რომელიც შევიდა ძალაში, ეს ყველაფერი დაარეგულირა. ეხლა ამ დარეგულირებით რა მოხდა? თანამდებობრივი სარგო და დანამატი გაერთიანდა და ამას დაერქვა თანამდებობრივი სარგო, ანუ ეს არის ხელფასი და პარალელურად თანამდებობის პირებისთვის აიგრძალა პრემიები. ანუ ვერც ერთი ჩემი მოადგილე დღეს ვერ იღებს ვერც პრემიას და ვერც დანამატს. აი ეს არის რეალობა. რაც მოხდა? უბრალოდ, როდესაც ჩვენ ვისმენთ ასეთ განცხადებებს, ცდილობას, რომ მოსახლეობა შეიყვანონ ცდილობაში, მე ვალდებული ვარ განმარტებები გავაკეთო და გავაკეთო ასევე შედარებები. არ მიყვარს წარსულზე ლაპარაკი, არ მიყვარს წარსულში დაბრუნება, მაგრამ გვიწევს იმისთვის, რომ მოხდეს შედარებების გაკეთება და მოსახლეობამ ძალიან კარგად მიიღოს ინფორმაცია თუ რა ხდებოდა ზოგადად ხელფასებთან დაკავშირებით, მაგალითად ავიღოთ
და გავაკეთოთ პარალელები 2013 წელს. ეს ჟურნალისტებსაც დაგირიგდებათ და ჩემი თხოვნა იქნება, რომ ესეც მივაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობას, როგორია დღეს მერის მოადგილეების ხელფასები და როგორი იყო 2013 წელს. კაი გემოვნება და კაი მადა ქონიათ რა. ამას ახლა არ გავაჟღერებ ციფრებს, ჟურნალისტებს დაგირიგებთ და ჩემი თხოვნა იქნება, რომ მივაწოდოთ საზოგადოებას ეს ინფორმაცია. მე უბრალოდ ვალდებული ვარ, როგორც დედაქალაქის არჩეული მერი, მოსახლეობას ჰქონდეს ჩვენგან სწორი ინფორმაცია და არ მინდა ვინმე საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში. შემდეგი თემა, ვფიქრობ, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის, ეს არის საბაგიროების თემა. ჩვენ ამაზე რამოდენიმე მთავრობის დომის წინ ვისაუბრეთ და დავალება იყო მოცემული, რომ გამოგვეყო კონკრეტული არეალები, ზონები, სადაც არის შესაძლებელი საბაგიროების პროექტების განხორციელება. მოკლევის შედეგად დადგინდა, რომ არის სამი საინტერესო მიმართულება, ეს არის სამგორი ვაზის უბანი, ეს არის ახმეტელი თემქა და სამება მახათის მთა. შესაბამისად, ახლა ჩვენ გვჭირდება ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის ჩატარება და მე როგორც ვიცი, რამოდენიმე დღეში უკვე ამას აპირებთ, დაახლოებით 750.000 ლარი დაიხარჯება და 5 თვე დაჭირდება, რომ ჩატარდეს ეს ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა. სრული სურათი გვექნება, თუ პრიორიტეტების მიხედვით დაიდება, თუ რომელია ყველაზე საინტერესო მიმართულება ამ ჩამოთვლილ მიმართულებებს შორის და შესაბამისად 5 თვის შემდეგ უკვე მივიღებთ გადაწყვეტილებას, თუ რომელი იქნება პირველი პროექტი, რომელსაც დედაქალაქში განვახორციელებთ. მგონია, რომ საბაგიროების თემა საკმაოდ საინტერესო არის, ეს მიმართულებები, ეს სამი მიმართულება, რომელიც დღეს არის გამოყოფილი, ძალიან ბევრი ადამიანი გადაადგილდება ამ მიმართულებით და დარწმუნებული ვარ, საბაგიროს პროექტების განხორციელების შემთხვევაში ეს იქნება ისეთი შესაძლებლობა, როგორც მეტრო მაგალითად, როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ავტობუსები, მიკროავტობუსები და ასე შემდეგ. საკმაოდ საინტერესო პროექტია და 5 თვის თავზე გვექნება სრული სურათი და შემდეგ მივიღებთ გადაწყვეტილებას, თუ რომელი პროექტის განხორციელება დავიწყოთ. ეს იყო პირდაპირ ჩართვა თბილისის მერიდან განცხადებები გააკეთა კახა კალაძემ ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. ყაჩაღობა მარტულში წუხელ მომხდარი ფაქტის სამეგრელო ზემოსვანეთის პოლიციამ ცხელყვალზე გახსნა დაკავებულია ერთი პირი. გამოძიების ინფორმაციით ერთ-ერთი მოქალაქის სახლში 3 ნიღბიანი შეიჭრა, მათ ოჯახის წევრს სხეულის დაზიანება მიაყენეს, ცეცხლსასროლი არაღის მუქარით ოქროს ნივთები და ფული გაიტაცეს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. დაშავებულის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, მას საფრთხე არ ემუქრება, პოლიციამ ერთ-ერთი ბრალდებული მომხდარი და რამდენიმე წუთში დააკავა, თუმცა სხვა დამნაშავეებს აღმდრომდა ეძებენ. დანაშაული 6-დან 9 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ლევან ჯიბღაშვილი უარყოფს ინფორმაციას, თითქოს ის დაკავების მომენტში მაღალი თანამდებობის პირებს ახსენებდა და მათთან დარეკვას ითხოვდა. მსახიობმა და ბიზნესმენმა გლდანის წინასწარი დაკავების იზოლატორი გვიან ღამით დატოვა, მას არ დაუკონკრეტებია რა ნივთიერების გამო დააკავეს. თუმცა კომენტარი გააკეთა გავრცელებულ ფოტოსთან დაკავშირებით, რომელშიც ის შინაგან საქმეთა მინისტრის პირველ მოადგილესთან კახა საბანაძესთან ერთად არის. მისი თქმით, ბევრს იცნობს, თუმცა პირადი კონტაქტებით არასოდეს უსარგებლია. ლევან ჯიბღაშვილს სასამართლომ აღკვეთის ღონისძიება 10,000 ლარიანი გირაო შეუფარდა, მას ბრალი დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვისათვის წარედგინა, რაც 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობდა. მე მეკუთვნის ეს ყველაფერი ჩემია და დანარჩენი ინფორმაცია გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ვერ გავაჟღერებ. ჩემთან ერთად ბევრ ადამიანის ფოტოს ნახავთ ინტერნეტ სივრცეში და გამომდინარე ჩემი ძალიან დიდი კონტაქტებისგან და კომუნიკაციებისგან მე შეიძლება ითქვას ნახევარ საქართველოს ვიცნობ და ნახევარ საქართველოსთან მაქვს გადაღებული ფოტო. მე არასდროს არ მისარგებლია არც ერთ ცხოვრებისეულ ეტაპზე, არც ერთ ცხოვრებისეულ ნაბიჯზე ჩემი პირადი კონტაქტები. მით უმეტეს მაშინ, როდესაც მე გადავდგი, ანუ მომივიდა ეგეთი შეცდომა, მით უმეტეს ამ მომენტში არანაირად არ ვისარგებლებდი არც მაგ ადამიანით და არც სხვა დანარჩენი პიროვნებებით. მომენტში ტელეფონი არ მქონდა. მოგეხსენებათ და როგორც წესი ახლა მეც მყავს ჩემი იურისტები, მეც მაქვს შეხება იურისტებთან, აქედან გამომდინარე ვითხოვდი ერთ-ერთი ადვოკატის კახა ასლანიშვილის დასწრებას, ან ამირან გიგუაშვილის და ვითხოვდი მათთან დაკავშირებას.
თბილისის მთავარ ბიბლიოთეკაში დასაქმებულები მერისაგან წერილობით გარანტიას მოითხოვენ იმის თაობაზე, რომ მათ დროებით ხელშეკრულებაზე არ გადაიყვანენ. ბიბლიოთეკარების ნაწილისათვის გაუგებარია, რატომ გამოცხადდა ლიკვიდაცია. მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანების დირექტორი კი განმარტავს, რომ საუბარია მხოლოდ სამართლებრივი სტატუსის ცვლილებაზე და გადაწყვეტილება არ ნიშნავს მთავარ ბიბლიოთეკაში შემავალი 36 ბიბლიოთეკის თანამშრომლების გათავისუფლებას და შენობების გასხვისებას. მე აქვე გეტყვით, რომ თბილისის მთავარი ბიბლიოთეკა საკრებულოს დადგენილებით გაუქმდა. ვერ გავარკვიეთ, ესე იგი, სად ვრჩებით, სად გადავდივართ, ლიკვიდაცია რატო გამოცხადდა, ეს ვერ გავიგეთ რა. რა საჭირო იყო ახლა ეს იურიდიული ფორმის შეცვლა, აი ეს ბადებს უკვე ეჭვებს რა, ეს ბადებს ეჭვებს და ნახოთ რა იქნება, ყოველ შემთხვევაში ჩვენ იურისტებთან ვაპირებთ კონსულტაციებს და ვაპირებთ გასაჩივრებას. მედიათეკები შედარებით ამ ბიბლიოთეკებთან, როგორც მატერიალურად წინ არის გასული, ასევე თვითონ თანამშრომლების ანაზღაურებაც ბევრად განსხვავებულია. შემოთავაზება მთავრობისაგან, რომ გადავსულიყავით ჩვენ სამ სისტემაზე, ჩვენ მივიჩნიეთ, რომ იყო წინსვლა. თბილისის მერის გადაწყვეტილებით მოხდება ბიბლიოთეკების ლიკვიდაცია, ეს იმას ნიშნავს, რომ აბსოლუტურად ყველა თანამშრომელს უკვე აქვს შეთავაზება დაახლოებით 2 თვეა, რომ ანალოგიური ხელფასებით, იდენტური სამუშაო პირობებით გადმოვიდნენ თბილისის მულტიფუნქციურ ბიბლიოთეკებში. რასაკვირველია, არ იგეგმება არც ერთი ბიბლიოთეკის, არც ერთი ფილიალის დახურვა და არ იგეგმება არც ერთი თანამშრომლის სამსახურიდან წასვლა. საგამოძიებო სამსახურმა დიდი ოდენობით სახელმწიფო ქონების თაღლითურად დაუფლების, სამსახურებრივი გულგრილობის და ყალბი დოკუმენტების დამზადების ფაქტებზე 4 პირი პასუხისგებაში მისცა. გამოძიების ინფორმაციით, ერთ-ერთ კომპანიას ქვემო ქართლში საცხოვრებელი კორპუსების სახურავების სარეაბილიტაციო სამუშაოები უნდა ჩაეტარებინა, თუმცა შესრულებული სამუშაოების ღირებულება ხელოვნურად გაზარდა დაახლოებით 59,000 ლარით. სამუშაოების შესრულებაზე ზედამხედველობა ევალებოდა დამკვეთს მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობას, რომელმაც თავის მხრივ არაჯეროვნად შეასრულა დაკისრებული მოვალეობები. ამას გარდა დადგინდა, რომ ერთ-ერთი კერძო საექსპერტო დაწესებულების სპეციალისტებმა ყალბი დოკუმენტები გასცეს. გრძელდება გამოძიება, დანაშაული 6-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა ერთ-ერთი სამშენებლო კომპანიის ხელმძღვანელმა ქვემო ქართლის რეგიონში განახორციელა საცხოვრებელი კორპუსების სახურავების სარეაბილიტაციო სამუშაოები, რა დროსაც უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით სამუშაოების შესრულებასთან დაკავშირებულ დოკუმენტაციაში ხელოვნურად გაზარდა შესრულებული სამუშაოების მოცულობები და მახასიათებლები. აღნიშნული სამუშაოების შესრულებაზე ზედამხედველობა ევალებოდა დამკვეთს მუნიციპალიტეტის წარმომადგენელს, რომელმაც თავის მხრივ არაჯეროვნად შეასრულა დაკისრებული მოვალეობები და შესაბამისი შემოწმების გარეშე დაადასტურა ხელმოწერით შესრულებული სამუშაოების აქტები. ქვეყანაში ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით არსებული ვითარება განიხილეს ადამიანის უფლებათა საბჭოს ხდომაზე, შეხვედრას პრემიერ-მინისტრიც ესწრებოდა, რომლის განცხადებითაც ბოლო წლების განმავლობაში პროგრესი არის თვალშისაცემი, თუმცა რჩება გამოწვევებიც. საბჭოს ხდომას აღმასრულებელი საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე საქართველოს სახალხო დამცველი, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციის წევრები ესწრებოდნენ. შეხვედრაზე მიიღეს გადაწყვეტილება ადამიანის უფლებათა დაცვის 2020-2030 წლების ეროვნული სტრატეგიის შემუშავების მიმართულებით. ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ბოლო წლების განმავლობაში ჩვენი მიღწეული პროგრესი არის თვალშისაცემი და ხელშესახები, ეს ასახულია ძალიან ბევრ საერთაშორისო რეიტინგში, თუმცა ჩვენ ასევე ვხედავთ გამოწვევებს, რომელთა აღმოსაფრულადაც უნდა იმუშაოს სწორედ ამ ფორმატმა და იმუშაოს მაქსიმალურად ეფექტურ რეჟიმში. ჩვენ მზად ვართ ვისაუბროთ ყველა პრობლემაზე და გამოწვევაზე, რომლებიც ჩვენი საზოგადოებას დღეს აწუხებს და ამავე დროს გადავდგათ ქმედითი ნაბიჯები ამ პრობლემების დასაძლევად. ძალიან მისასალმებელი არის ნამდვილად, რომ ადამიანის უფლებათა საბჭოს ფორმატი აღსდგა, ასე ვთქვათ, და განაგრძობს, დაიწყო ძალიან აქტიურად მუშაობა და დარწმუნებული ვარ, რომ განაგრძობს ასეთივე ტემპში. მნიშვნელოვანია ის, ასე ვთქვათ, გზავნილები, რაც პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღსდგა ეს ფორმატი, იმიტომ რომ რეალურად არ არსებობს სხვა ფორმატი, სადაც მაღალი პოლიტიკური წარმომადგენლობა, სამოქალაქო სექტორი და ადამიანები, ვინც ადამიანის უფლებების დაცვაზე მუშაობენ, კოორდინირებულად ისაუბრებენ ადამიანის უფლებების თვალსაზრისით არსებულ გამოწვევებზე. მნიშვნელოვანია ადამიანის უფლებების საკითხებზე, როგორც სახელმწიფო უწყებებს შორის მჭიდრო კოორდინაცია, რომლის ფუნქციაც
სამდივნომ უნდა შეასრულოს ასევე საერთაშორისო და პარტნიორ არასამთავრობო ორგანიზაციებთან მჭიდრო თანამშრომლობა. რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტრო მზად არის, რომ ამ ფორმატში ჩაერთოს და აქტიურად მიიღოს მონაწილეობა. ადამიანის უფლებების დაცვის საბჭოს ამოქმედება ძალიან გვახარებს. მადლობას ვუხდით საქართველოს პრემიერ-მინისტრს ამ ინიციატივისთვის. მიგვაჩნია, რომ ამ ორგანოს ყველა შანსი აქვს დაეხმაროს მთავრობას ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში საქმიანობის გაუმჯობესებისა და კოორდინაციის კუთხით. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტი ის გახლავთ, რომ შეხვედრაზე სამოქალაქო საზოგადოების წევრები მრავლად არიან და გარეთვალეთ დანახული იდეებით გამდიდრებენ ამ საბჭოს მუშაობას. საერთო ჯამში ეს ძალიან კარგი სიახლეა. მზად ვართ ადამიანის უფლებების დაცვის საბჭოს მუშაობას მომავალშიც შევუწყოთ ხელი. ყველაზე ქვედა დონეზეც ვიმუშავებთ, რათა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების, უმცირესობების, ქალებისა და ბავშვების, იძულებით ადგილნაცვალი პირების, სამშობლოში დაბრუნებული მოქალაქეების უფლებები თანაბრად იქნეს დაცული. სწორედ ამ სულისკვეთებას ემხრობა გაერთიანებული ერების ორგანიზაცია. ახლა უცხოეთის ახალი ამბები კიმ ჩენ უნი საკუთარი ჯავშან მატარებლით ვლადივოსტოკში ჩავიდა, სადაც ხვალ რუსეთის პრეზიდენტთან ვლადიმერ პუტინთან შეხვედრას გამართავს. ეს ჩრდილოეთ კორეისა და რუსეთის ლიდერების პირველი შეხვედრა იქნება. წინასწარი ცნობით კიმ ჩენ უნი და ვლადიმერ პუტინი პოლიტიკის, ეკონომიკის და კულტურის სფეროებში ორმხრივ თანამშრომლობაზე ემსჯელებენ, თუმცა მთავარი აქცენტი ბირთვული პრობლემის მშვიდობიანი გზით მოგვარებაზე გაკეთდება. ჩრდილოეთ კორეის ლიდერს თან ახლავს რამდენიმე მაღალჩინოსანი, მათ შორის კორეის არმიის გენერალური შტაბი და საგარეო უწყების ხელმძღვანელები. საფრანგეთში ისევ ხანძარს ებრძვიან ცეცხლი პარიზთან ახლოს ქალაქ ვერსალში ერთ-ერთ ავტოსადგომს გაუჩნდა. აფეთქების საფრთხის გამო ახლომდებარე ტერიტორიებიდან მოსახლეობის ევაკუაცია განხორციელდა. ადგილზე 80-მდე მეხანძრეა მობილიზებული. ჯერ უცნობია, რამ გამოიწვია ხანძარი. დაშავებულებზე ინფორმაცია არ ვრცელდება. საფრანგეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ფრანსუა ფიონი მეუღლესთან პენელოპასთან ერთად სახელმწიფო სახსრების გაფლანგვის ბრალდებით სასამართლოს წინაშე წარდგება. გამოძიება ამტკიცებს, რომ ყოფილმა პრემიერმა თანაშემწის თანამდებობაზე მეუღლე ფიქტიურად დანიშნა, რომელმაც რამდენიმე წლის განმავლობაში 800,000 евро ხელფასის სახით აიღო. გამოძიების მტკიცებით ფრანსუა ფიონმა სენატში მუშაობის დროს ადვოკატებად შვილები დანიშნა და მათ ბიუჯეტიდან სოლიდურ თანხებს ურიცხავდა. სკანდალი ფიონების ოჯახის გარშემო 2 წლის წინ აგორდა, როცა საფრანგეთის საპრეზიდენტო კამპანია ტარდებოდა. სკანდალის გამო ის საარჩევნო მარათონს გამოეთიშა კიდეც. კოსმოსურმა სეისმოგრაფმა მარსის ზედაპირზე პლანეტის პირველი სეისმოლოგიური მოვლენები დააფიქსირა. ამის შესახებ ცნობა საფრანგეთის კოსმოსის კვლევის ეროვნული ცენტრი ავრცელებს. სუსტი, თუმცა მკვეთრი სეისმოლოგიური სიგნალი აპარატმა 6 აპრილს დააფიქსირა. სპეციალისტების ვარაუდით, ეს სიგნალების შესაძლოა პლანეტის ზედაპირზე არსებული რყევები იყოს. სეისმოგრაფი მარსზე 2018 წლის დეკემბერში კოსმოსური აპარატის ინსაითის დაჯდომიდან თითქმის 1 თვის შემდეგ დამონტაჟდა. სპილსბერგი Netflix-ის წინააღმდეგ შეერთებული შტატების იუსტიციის სამინისტრო კინემატოგრაფიის, ხელოვნების და მეცნიერების აკადემიას აფრთხილებს. უწყების თქმით, ონლაინ კინოთეატრის Netflix-ის ან სხვა ვიდეო სერვერების უფლებების შეზღუდვა და მათი პროდუქციის ოსკარზე არ დაშვება ანტიმონოპოლიური კანონმდებლობის დარღვევად შეფასდება. იუსტიციის სამინისტროს ეს გაფრთხილება რეჟისორ სტივენ სპილბერგის განცხადებას მოყვა, რომლის თქმითაც ონლაინ კინოთეატრის სრული კონტენტი სატელევიზიო პროდუქტად მიიჩნევა და შესაბამისად მათ კინოაკადემიის მთავარ ჯილდოზე ოსკარზე პრეტენზია არ უნდა ჰქონდეთ. რეჟისორს Netflix-მა Twitter-ით უპასუხა და აღნიშნა, რომ ონლაინ კინოთეატრი ყველა ადამიანს აძლევს ფილმების ნახვის საშუალებას. აღსანიშნავია ისიც, რომ კომპანია Netflix-ის მიერ წარმოებულმა ფილმმა რომამ წლევანდელი ოსკარის 10 ნომინაციიდან 3 მოიპოვა. კვლავ საქართველოს მთაწმინდის რაიონის ამომრჩევლებთან შეხვედრას განაგრძობს. ბლოკი ევროპული საქართველოს თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი შალვა შავგულიძე ამჯერად ორბელიანის ქუჩაზე იმყოფებოდა. მან ადგილობრივებთან ქვეყანაში არსებული სოციალური და ეკონომიკური ვითარება განიხილა. საზოგადოებამ საკმაოდ ადროვა ქართულ ოცნებას და ეხლა უკვე არის აბსოლუტურ უმრავლესობაში განწყობა, აი რა შეხვედრებიც მაქვს, განწყობა იმის, რომ უნდა მოხდეს ცვლილება.
დევნილთა საკითხების შემსწავლელმა კომისიამ 500-ზე მეტი დევნილი ოჯახის საქმის შესწავლა დაიწყო, საუბარია სოფლად სახლის შესყიდვის პროექტზე. Ამ ინიციატივის ფარგლებში ოჯახი თავად არჩევს კერძო სახლს საქართველოს ნებისმიერ რეგიონში, კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემთხვევაში კი სამინისტრო აღნიშნულ საცხოვრებელ ფართს შეისყიდის. გამოყოფილი თანხა დამოკიდებულია სულადობაზე. 2013 წლიდან დღემდე სამინისტრომ სახლის საქართველოს მასშტაბით უკვე 3000-ზე მეტ დევნილ ოჯახს შეუსყიდა. დევნილთა საკითხების შემსწავლელი კომისია მიმდინარე კვირაში იხილავს 500-ზე მეტ აპლიკაციას სოფლად სახლის პროექტის ფარგლებში. აღნიშნული პროექტი აქტიურად მუშაობს 2014 წლიდან და 3000-ზე მეტმა ოჯახმა უკვე ისარგებლა ჩვენ გვაძლევს საშუალებას დამატებით განვახორციელოთ პროგრამების არსებულ წყაროების, როგორც არის სოფელში სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის საშუალებით ან სხვადასხვა მეურნეობის მოწყობისათვის. დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ-ზე, ქრონიკა ამი დასრულებულია 2 საათამდე გემშვიდობებით. დროებით.